ნიდერლანდებში სენატორებმა საზოგადოებრივ ადგილებში ბურკისა და ნიქაბის ტარება აკრძალეს. საუდის არაბეთში კი ქალბატონებს უკვე ოფიციალურად შეუძლიათ მართვის მოწმობის აღება და საჭესთან თავისუფლად დაჯდომა. ამასობაში დიდი ბრიტანეთის დედოფალმა ელისაბედ მეორემ დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის თავობაზე კანონი დაამტკიცა რამდენიმე წუთში ნარატივით. 28 ივნისია ხუთშაბათის სამუშაო დღე და მორიგი ნარატივით ხსნით გადაცემას ცხადია. ნახოთ გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი დღეს დილომშვიდობის. ხუთშაბათის ნარატივის სტუმრების ბლოკში თამარ მოსიაშვილი, სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის მკვლევარი, ანა ნავდარაშვილი, ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალის ორგანიზატორი და ანი გზირიშვილი, ასევე ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალის ორგანიზატორი. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ ზაფხულის სესიაზე ადამიანის უფლებების დამცველების და ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების საქმიანობის შეუფერხებლად განხორციელების მნიშვნელობაზე იმსჯელა და შესაბამისი რეზოლუციაც მიიღო. საქართველოს პარლამენტის პრესსამსახურის ინფორმაციით დეპუტატმა ნინო გოგუაძემ საქართველოში ადამიანის უფლებების დამცველი ორგანიზაციების საჯარო პროცესებში ჩართულობაზე და საქართველოს პარლამენტთან მათ თანამშრომლობის მნიშვნელოვან გამოცდილებაზე ისაუბრა. სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში ქეთევან ციხელაშვილი 82 ტატუნაშვილის სიასთან დაკავშირებით აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას კომენტარით პასუხობს. მინისტრის განცხადებით ეს სია არის სამართლის აღსრულების ხელშეწყობისა და მსგავსი დანაშაულებების პრევენციის ერთ-ერთი ინსტრუმენტი. ციხელაშვილმა აღნიშნა, რომ არ შეურიგდება უსამართლობას, დანაშაულს, კრიმინალს, ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევას, სიცოცხლის მოსპობას, არაადამიანურ მოპყრობას, წამებას და სამინისტრო ყველაფერს იმისთვის, რომ შავები დაისაჯონ იღონებს, ასევე განაცხადა, რომ ყველაფერი კეთდება ამ ხაზებით დაშორიშორებული საზოგადოებების შერიგებისა და მათი მშვიდობიანი უსაფრთხო და განვითარებული მომავლისთვის. ამასობაში 30 ივნისიდან 28 ივლისის ჩაქრით ყოველ შაბათს თბილისში ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა, თბილისური ბაზარი გაიმართება, როგორც დედაქალაქის მერმა განაცხადა, თბილისურ ბაზარზე დედაქალაქში დამზადებული პროდუქციის სხვადასხვა სახეობა, აქსესუარები, ტექსტილი, მინანქარი, ბატიკა, თექა და სხვა ნაწარმი იქნება წარმოდგენილი. გამოფენა გაყიდვაში მონაწილეობის მიღება თბილისში რეგისტრირებულ მიკრო და მცირე მეწარმეებს შეეძლებათ. ბაზრის მიზანია იმ ადამიანთა ხელშეწყობა, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ. პროექტის თბილისის ცისქვეშ ფარგლებში სხვადასხვა ლოკაციაზე ყოველ შაბათ-კვირას 17 საათიდან 23 საათამდე თბილისში რიყის პარკში გაიმართება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაც ხელთქვავს. მორიგი წარმატებული ქალის ისტორია და შემდეგ აქტუალური საკითხი ნარატივით დაგველოდეთ. ადა ლავლეისი მსოფლიოში პირველი პროგრამისტი ქალია. ავგუსტა ადა ბაირონი 1815 წლის 10 დეკემბერს დაიბადა. იგი პოეტ ჯორჯ ბაირონის ერთადერთი კანონიერი შვილი იყო. იმ დროისთვის, როგორც გოგონების უმრავლესობას, ჰუმანიტარულ მეცნიერებებს და საზოგადოებაში მოქცევის წესებს ასწავლიდნენ. თავდაპირველად, როდესაც ლავლეის მათემატიკის ნიჭი აღმოაჩნდა, ადას ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მათემატიკოს პროფესორი, სიმბოლური ლოგიკის ფუძემდებელი ოგასტეს დე მორგანი ასწავლიდა. იმის გამო, რომ ქალებისთვის უნივერსიტეტში სწავლა დაშვებული არ იყო, დე მორგანი ადას მათემატიკას წერილების მეშვეობით ასწავლიდა. 1835 წელს 19 წლის ადა 29 წლის ლორდ კინგს გაყვაცოლად. რამდენიმე წლის შემდეგ ლავლეის ჩარლზ ბებიჯის მეორე გამოგონების ანალიტიკური მანქანის შესახებ სტატიის თარგმნა სთხოვეს, რომელიც თავისი არსით პირველი მექანიკური კომპიუტერი იყო. 1853 წელს მისი სტატიის თარგმანი დაიბეჭდა მანქანასთან დაკავშირებით. ლავლეისმა მსოფლიოში პირველი ალგორითმი შეიმუშავა. მისი ნამუშევრის მთავარი აღმოჩენა კი ნატურალური რიცხვების გამოსათვლელი პროგრამის შექმნა იყო. 1953 წელს იგი ხელახლა გამოქვეყნდა. 2009 წელს შარმან ანდერსონმა ადა ლავლეისის დღე დააწესა, რომლის ფარგლებშიც ლავლეისის და ყველა იმ ქალის მიღწევები აღინიშნება, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში მუშაობდნენ. მსოფლიო ბესტსელერების ავტორი, დეტექტიური ჟანრის მწერალი აგატა კრისტი 1990 წელს 15 სექტემბერს ინგლისში დაიბადა. 1920 წელს გამოვიდა მისი პირველი ნოველა The Mysterious Affair at Styles, რითაც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მწერალი გახდა. აგატამ განათლება სახლში მიიღო და 16 წლის ასაკში საცხოვრებლად ინგლისიდან პარიზში გადავიდა, მუსიკალური განათლების მისაღებად. 1926 წელს კრისტიმ დაწერა წიგნი როჯერ აკროიდის მკვლელობა, რომელიც მოგვიანებით მკითხველისთვის ყველა დროის ერთ-ერთი ფავორიტი ნოველა გახდა.
დაამკვიდრა. სწორედ ამ პერიოდს დაემთხვა დედის გარდაცვალება და მეუღლის ღალატი, რის შემდეგაც აგატა კრისტი გაუჩინარდა. მოგვიანებით ის ჰეროგეითის სასტუმროში იპოვეს. პირველ მეუღლესთან 12 წლიანი განშორების შემდეგ 1930 წელს აგატა პროფესორ არქეოლოგ მაქს მალოვანს გაყვაცოლად, რის შემდეგაც დაწერა კიდევ ერთი კლასიკა მის ჯეინ მარპლი. აგატა კრისტის საერთო ჯამში დაახლოებით 70 ნოველა აქვს დაწერილი და მსოფლიოს მასშტაბით მისი ნამუშევრების მილიარდობით ასლია გაყიდული. ასევე აქვს 2 დაუსრულებელი ნოველა სახელით პორტრეტი და შვილის შვილი. ის არის მწერალთა ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი ავტორი, რომლის ნამუშევრების 2 მილიარდი ასლია გამოცემული მსოფლიოს მასშტაბით. 1974 წელს აგატა უკანასკნელად გამოჩნდა წიგნის პრეზენტაციაზე. მკვლელობა აღმოსავლეთ ექსპრესში. მწერალი 1976 წელს გარდაიცვალა. განათლების სისტემაზე სასკოლო სასწავლო პროცესის გამოწვევებზე მნიშვნელოვანი აქცენტებით ჩვენი ჟურნალისტი მეგი კავთუაშვილი გვერდება. მოგესალმებით მეგი, რამდენი ბავშვი სწავლობს დღეს ქვეყნის სკოლებში და რა არის მთავარი გამოწვევა? მოგესალმებით, ქვეყნის ყველაზე დიდ სკოლაში 2731 ბავშვი სწავლობს. განათლების სამინისტროს ინფორმაციით ყველაზე დიდ კონტინგენტიანი 171 საჯარო სკოლაა, სადაც 455 ბავშვზე 1 მანდატური მოდის, ანუ სკოლაში სულ 6 მანდატურია. ფსიქოლოგი კი, რომელიც ბულინგის შემთხვევის პრევენციას ან იდენტიფიცირებას მოახდენდა, არც ერთი. ანალოგიური მდგომარეობაა სხვა დიდ კონტინგენტიან სკოლებშიც. BMG-მ განათლების სამინისტროდან გამოითხოვა 10 ყველაზე მოთხოვნადი სკოლა. სკოლების ჩამონათვალს ეკრანზე შეგიძლიათ მიადევნოთ თვალი. პირველ შვიდეულში მოსწავლეების რაოდენობა 2000 საჭარბებს, ბოლო სამეულში კი ბავშვების რაოდენობა 1900 აღემატება. მიუხედავად იმისა, რომ სკოლებში საკმარისი ინფრასტრუქტურა არ არის, 2 სმენაში მუშაობს და არც ადამიანური რესურსია საკმარისი, საზოგადოების მხრიდან მათზე დიდი მოთხოვნაა. მიზეზი მარტივია, ეს პრესტიჟული სკოლებია. ასეთ სკოლებში ცოდნასთან ერთად ბავშვები სოციალურ კაპიტალსაც აგროვებენ, ანუ კარგ სანაცნობო წრეს. სოციალური კაპიტალის დაგროვების თემა მთელ მსოფლიოში აქტუალურია, მით უფრო საქართველოში, სადაც ათასობით მაგალითი გვაქვს არაკომპეტენტური ადამიანები, როგორ აღწევენ წარმატებას წარმატებული ნაცნობების მეშვეობით. განათლების სპეციალისტი შალვა ტაბატაძე მიიჩნევს, რომ საზოგადოების ერთ ნაწილში განათლებაზე მოთხოვნა გაუფასურდა. მშობლებს აქვთ შეგრძნება, რომ სოციალური წინსვლის მყარი გარანტია არა კარგი განათლება, არამედ სოციალური კავშირებია. მე ამ მშობლებისგან ხშირად მომისმენია, რომ კლასში, რომელშიც არის 40 მაღალი სოციალური სტატუსის მქონე ოჯახის შვილი, ჩემმა შვილმა სულ რომ არ ისწავლოს, ამ 40-დან რამდენიმე მაინც გახდება წარმატებული ადამიანი და სულ მცირე მის მძღოლად მაინც დაიწყებს მუშაობას და უმუშევარი არ იქნება. განსხვავებით სხვა სკოლებისგან, სადაც შეიძლება ფიქრობს, რომ კარგი განათლება მიიღოს, მაგრამ სოციალური კაპიტალი მას არ ექნება, კონტაქტები არ გაიარდა და მიუხედავად კარგი განათლებისა, ის შეიძლება იყოს მთელი ცხოვრება უმუშევარი. სკოლის ზომის გავლენის შესახებ მსოფლიოს განვითარებულ ქვეყნებში არაერთი კვლევაა ჩატარებული. ზუსტი გავლენების დადგენა საკმაოდ რთული აღმოჩნდა, თუმცა ერთი რამ ყველასთვის ცხადია. რაც უფრო დიდია სკოლა, მით უფრო მწვავედ დგას მოსწავლეთა უსაფრთხოების დაცვის პრობლემა. მით უფრო თუ საქართველოს საჯარო სკოლების მსგავსად 455 მოსწავლეზე 1 მანდატური და არც ერთი ფსიქოლოგი მოდის. ადამიანური რესურსების ნაკლებობას კი დაფინანსების ის სისტემა განაპირობებს, რაც ზოგადი განათლების სისტემაშია. დიდი ზომის სკოლების დაფინანსება მნიშვნელოვნად დაბალია, ვიდრე მცირე კონტინგენტიანი სკოლების. შესაბამისად, ადმინისტრაცია ცდილობს ეს თანხა ისე მართოს, რომ მინიმალური დანახარჯით მაქსიმალური ეფექტი მიიღოს. მაგალითად, გაამსხვილოს კლასები და ამით გადაჭრას ინფრასტრუქტურული პრობლემები, რაც თავის მხრივ არაერთ პრობლემამდე მიდის. მაგალითად, მოსწავლეებს შორის ნაკლებად ვითარდება პოზიტიური პიროვნული ურთიერთობები. მიუხედავად ამისა, საზოგადოების მხრიდან მოთხოვნა პრესტიჟულ სკოლებზე ყოველ წელს იზრდება. პირველი კლასიკური გიმნაზიის დირექტორი ამბობს, რომ მშობლებს არც 2 სმენაში სწავლა აწუხებთ და არც რესურსების ნაკლებობა. ყველაზე მეტი სირთულე ჩვენი აზრით მაინც დაკავშირებულია იმასთან, რომ ხშირ შემთხვევაში შენობა ვერ იტევს იმ მოსწავლეების რაოდენობას და სკოლებს უწევთ გადასვლა 2 წლიან რეჟიმზე. სწავლა იწყება 9 საათზე და უკეთეს შემთხვევაში მთავრდება 6 საათზე და ეს არის ხოლმე მშობლებისათვის პრობლემა, თუმცა არჩევანი კეთდება ხოლმე მაინც ისეთ სკოლაზე, რომელიც აწყობს. სხვა არ არის ხოლმე განსაზღვრელი ამის.
თავისუფალი ბაზრის პრინციპის მსგავსად მოთხოვნა მიწოდების ჯაჭვი სკოლიდან იწყება. მოთხოვნადი კი დღეს კარგ განათლებაზე მეტად ან კარგ განათლებასთან ერთად კარგი სანაცნობო წრე და მრავალფეროვან სოციალურ-ეკონომიკური შესაძლებლობების მქონე საზოგადოებაში თავის დამკვიდრების უნარია. თემაზე საუბარს მე კავთუაშვილთან ერთად განვაგრძობთ. ცხადია და სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის მკვლევარი თამარ მოსიაშვილი გვერდდება. უღმესი მადლობა ქალბატონო თამარ, მეგის უღმესი მადლობა მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის, რომელზე საუბარსაც ნამდვილად განვაგრძობთ სიღრმისეულად. ძალიან ბევრი მუცვადი თემაა პრინციპში, დღეს ნამდვილად დიალოგში ვერ მოვასწრებთ ყველა იმ მიმართულების განხილვას, რომელიც გამოწვევაც ხდება. თუმცა მთავარ გამოწვევებზე მინდა გავამახვილოთ პირველ რიგში ყურადღება და შემდეგ სხვადასხვა გადაცემებში განვაგრძობთ საუბარს იმისთვის, რომ შედეგამდე მივიდეთ. სად არის ყველაზე დიდი გამოწვევა თქვენ მკვლევარი ბრძანდებით, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები გაქვთ გავლილი ცხადია და ყოველდღიურად აწყდებით იმ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც უნდა გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს და სატელევიზიო პლატფორმა ამას ნამდვილად სჭირდება. მთავარი გამოწვევები ქალბატონო თამარ დღეს. მადლობა მოწვევისთვის და დღეს მაშინ ვისაუბროთ უსაფრთხო სკოლაზე და ამ საკითხზე ჩვენ მუშაობთ 2011 წლიდან და მთავარი გამოწვევა გახლავთ ის, რომ საზოგადოებას არასწორად ესმის თვითონ კონცეფცია უსაფრთხო სკოლა და ძირითადი აქცენტი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სასკოლო უსაფრთხოებაზე, რატომღაც გადატანილია მანდატურებზე და რაც შეიძლება მეტ კონტროლზე. და ეს მიმაჩნია ყველაზე მთავარ გამოწვევად. აი მაგალითად, როდესაც ის ტრაგიკული ამბავი მოხდა, გვახსოვს, ზუსტად მაშინ დაიწყო ძალიან ინტენსიური საუბარი სკოლებში კონტროლის გაძლიერებაზე და ჩვენ ყურადღების მიღმა დაგვრჩა ის ფაქტი, რომ ის მოსწავლეები, რომელი მოსწავლეებიც მონაწილეობდნენ ამ ტრაგედიაში, ორივე სკოლიდან და ყველა მოსწავლე მან ვინც მონაწილეობდა მე მიმაჩნია რომ არის მსხვერპლი არის მსხვერპლი აი ეს მოსწავლეები სწავლობდნენ იმ სკოლებში სადაც მანდატურით მუშაობს არის ვიდეო თვალიც მაგრამ რა ხდება ხო რა ხდება ხდება ის რომ ეს სკოლები არის ძალიან დიდი და შესაბამისად ძალიან ბევრი რამ მანდატურის მახვილ თვალსაც გამოეპარება და გამოეპარება ვთქვათ ვიდეო თვალსაც და სამწუხაროდ ეს ამბავიც ასე მოხდა ანუ ჩვენ თამარ შეკითხვა მაქვს თქვენთან მაინტერესებს თქვენი აზრით რა რესურსი აქვს დღეს სახელმწიფოს რომ ეს სკოლები გადაანაწილოს ან დააწვრილოს ამისი რესურსი არსებობს მაგალითად ინფრასტრუქტურა სახელმწიფოს აქვს რომ დღეს ეს მსხვილი სკოლები ან გაყოს ან მოსწავლეები წაიყვანოს სხვაგან მე ეჭვმეპარება რომ დედაქალაქში მას ჰქონდეს ამისი საშუალება და თუ კარგად შევაფასებთ სიტუაციას ჩვენ ვნახავთ რომ მოსწავლეები სწავლობენ ორცვლაში ბავშვები და ეს უკვე პრობლემაა მნიშვნელობა არ აქვს 2000 ბავშვია სკოლაში თუ არა სადაც მოსწავლე ბავშვები სწავლობენ ორცვლაში ეს უკვე ნიშნავს რომ არის სერიოზული პრობლემა ჩვენ არა გვაქვს დამატებითი შენობები რომ თუნდაც ეს პრობლემა მოხსნათ შენობები ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხადია თუმცა მაგრამ გაიყიდა შენობები პრობლემებზე კი ბატონო ხო გასულ წლებში გაიყიდა სკოლის შენობები ნამდვილად დღეს სახელმწიფო საშუალება აღარ აქვს განავითაროს ეს დიდი სკოლები თითოეულ სკოლაში 10-12 პარალელია და თითო კლასში დაახლოებით 35 ბავშვი ვიცით და ესეც ცხადია პრობლემაა თუმცა მე კიდევ მინდა სწორედ ბულინგის პრობლემას მიუბრუნდე თქვენ სწორედ ის ხაზით დაიწყეთ მთავარი გამოწვევები და საუბარი სწორედ იმ მნიშვნელოვან საკითხზე რომელიც დღეს დგას დღის წესრიგში და ყველაზე მნიშვნელოვან მიმაჩნია პირადად როგორც მშობელს და უამრავ ადამიანს ხადია როგორ უნდა აღმოიფროს ეს მიმართულება გამორიცხულია მთელ სოფლიოშია საუბარი ამაზე ბულინგი ყველა სკოლაშია ნებისმიერ ქვეყანაში თუმცა არის რაღაც პრევენციული ზომები რომელიც შეგვიძლია რომ მივიღოთ დღეს საქართველოში ქართულ სკოლებში არა მხოლოდ საქართველოში ამაზე მუშაობს მთელი სოფლიო ხადია ფსიქოლოგების ჩართულობა რამდენად მნიშვნელოვანია ქალბატონ თამარ და რამდენად არის საკმარისი სახელმწიფო თუ კერძო სკოლებში ფსიქოლოგების ჩართულობა მე ზოგადად არ ვფიქრობ რომ ფსიქოლოგი არის თქვათ პრობლემის ამონახსნი ასე არ ვფიქრობ ისევე როგორც არ ვფიქრობ რომ თქვათ მანდატური არის პრობლემის ამონახსნი პრობლემები არის გაცილებით ღრმა
და ხშირად, როდესაც ამ საკითხებზე მიდის დისკუსია, მე მიჩნდება შთაბეჭდილება, რომ ჩვენ საზოგადოებას ძალიან უნდა გქონდეს ისეთი სკოლა, სადაც ჩაგვრა, ანუ ბულინგი აღარ იქნება. ასეთი სკოლა პლანეტის არც ერთ ქვეყანაში და პლანეტის არც ერთ სკოლაში არ არსებობს. ჩაგვრა სამწუხაროდ არის სასკოლო ცხოვრების ნაწილიც და ჩაგვრა ასევე არის ასევე სამწუხაროდ ჩვენი ცხოვრების ნაწილი. სინამდვილეში ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ხო სკოლებში? სკოლებში უნდა მოხდეს ისეთი პროგრამების ამოქმედება, რომელიც შეამცირებს ამ რისკებს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს სრულად გაქრება. ცხადია, თუმცა რა სახის პროგრამები უნდა ამოქმედდეს, რომ შემცირდეს ცხადია. აი ამისი ზუსტი რეცეპტის დაწერა არის პრაქტიკულად შეუძლებელი, იმიტომ რომ ბავშვის უსაფრთხოებაზე გავლენას ახდენს ძალიან ბევრი ფაქტორი. ჩვენ ძირითადად ვსაუბრობთ მოსწავლეთა შორის ფიზიკურ დაპირისპირებაზე. ჩვენ არ ვსაუბრობთ რა იწვევს ამ დაპირისპირებას. ამიტომ აი ამ ფაქტორების გათვალისწინების გარეშე სკოლაში ეფექტური უსაფრთხო სკოლის პროგრამა ვერ ამოქმედდება. მაგალითად, დაუშვათ რომ არის სკოლა და ასეთი სკოლები არის ძალიან ბევრი, სადაც სწავლობენ თქვათ დაბალი ეკონომიკური სტატუსის მქონე ოჯახების ბავშვები. მე ვიცი, გამიგია კვლევებშიც არის ეს მოცემული, რომ ასეთ ბავშვებს დასცინიან, ხო? კი ბატონო, ეს არის ჩაგვრა, ანუ ბულინგი, რომელიც შემდეგ შეიძლება ამან გამოიწვიოს ფიზიკური დაპირისპირებაც. გესმით? ამიტომ, როდესაც სკოლაში არის პრობლემა, ხო, დაბალი ეკონომიკური სტატუსის მქონე ბავშვები სწავლობენ, ხდება ბულინგი და შემდეგ თქვა ფიზიკური დაპირისპირება, რაღაცა ტიპის ინტერვენცია უნდა მოხდეს სკოლაში, რომელიც აი ამ ფაქტორის მოქმედებას შეამცირებს. შეიძლება შეკითხვა მაქვს თქვენთან თამარ. მე მაინტერესებს სკოლა უნდა დაელოდოს დირექტივას განათლების სამინისტროდან, თუ თავად უნდა ჰქონდეს რესურსი და გადაწყვეტილების მიღების უნარი, რომ ადგილზე უმკურნალოს იმ პრობლემას, აი რაც დღეს დილით წარმოიშვა. ყველაზე მთავარი არის, რომ ცენტრალიზებულად მიღებული ინსტრუქციებით სასკოლო უსაფრთხოებები ვერ შედგება როგორც ასეთი, ვერ შემცირდება ეს რისკები. ეს არის ილუზია. საბოლოო ჯამში ნებისმიერი ახალი მინისტრი, რომელიც იტყვის, რომ მე დავამყარებ სასკოლო უსაფრთხოებას, ნებისმიერი პრობლემა, რომელიც სკოლებში წარმოიქმნება, ის იქნება დამნაშავე. იმიტომ რომ არ არსებობს მინისტრი, რომელმაც ზუსტად იცის რა ხდება 2000 სკოლაში. მინისტრის ვალდებულებაა, რომ შექმნას კარგი პოლიტიკა, განათლების პოლიტიკა, რომელიც სკოლებს საშუალებას მისცემს თავიანთი საჭიროებიდან გამომდინარე შექმნან უსაფრთხო სკოლის პროგრამები. ჩვენ მაგალითად გქონდა ასეთი გამოცდილება და 45 სკოლასთან ვიმუშავეთ ამ საკითხზე. როგორია შედეგი? შედეგები არის ძალიან კარგი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ, რომ სკოლას აწუხებს ადრეული ქორწინების პრობლემა, რომელიც ასევე უკავშირდება მოზარდთა უსაფრთხოებას და სკოლა ქმნის ისეთ პროგრამას, რომელიც ამ ფაქტორის ამოქმედებას ამცირებს. ჩვენ ვკითხოთ სკოლებს, რა არის მათთვის ძალიან პრიორიტეტული და ძალიან მნიშვნელოვანი და ისინი შესანიშნავად გაართმევენ თავს ამ საკითხს. მაგრამ დღეს იმგვარი ვითარებაა, რომ სკოლები ელოდებიან დირექტივას ცენტრისგან, ხდება რაღაც ცენტრალიზებულად მოსწავლეებთან შეხვედრები, საუბარი ბულინგზე, შემდეგ მოსწავლეები პლაკატებს ხატავენ და ეს ხომ არ არის სინამდვილეში ინტერვენცია, ხო? თვითონ სკოლამ თვითონ უნდა განსაზღვროს რა აწუხებს მას, რა იწვევს მასში იმ სკოლაში კონკრეტულად სასკოლო კონფლიქტებს და განახორციელოს შესაბამისი ინტერვენცია. თუმცა ჩვენ თუ სკოლას მოთხოვთ, რომ შენ ეს ინტერვენცია რომ განახორციელე, აი დღეს სასკოლო კონფლიქტი რატომ არის, ეს არასწორი იქნება, იმიტომ რომ ინტერვენცია ნიშნავს აი ამ კონფლიქტების შემცირებას, მაგრამ არავითარ შემთხვევაში გაქრობას. თუ შეიძლება კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს ქალბატონო თამარ. მაინტერესებს ასეთი რამ, თქვენი აზრით რამდენად მართალია ის ვარაუდი, ან რამდენად შეიძლება იყოს ლოგიკური ვარაუდი, რომ მშობლები, როდესაც ყველაფერს აკეთებენ, აწყობენ საქმეს, ყველას აწუხებენ, რომ როგორმე ამ პრესტიჟულ სკოლებში მოახვედროს ბავშვი, მათი მიზანი მართლაც შეიძლება იყოს თუ არა სოციალური კაპიტალის დაგროვების მოლოდინი.
იცით, მე მინდა გითხრათ, რომ თუ მშობლებს აქვთ ამისი, ვთქვათ, ამიზნით მიყავთ ეგრეთ წოდებულ სკოლებში, ეს იქნება პრესტიჟული საჯარო სკოლები თუ კერძო სკოლები, მე არ ვფიქრობ, რომ მათი შვილების წარმატება არის გარანტირებული და მე ასეთ მშობლებს მინდა უთხრა მარტივად ერთი რამ, რომ თქვენ არ იცით ჩარგალში რომელ კლასში ზის ერთი პატარა ბიჭი, რომელიც შექმნის საქართველოს ინტელექტუალურ ელიტას და ასე გავაგრძელო. ხოლო რაც შეეხება სახელმწიფოში სკოლების ამგვარი სეგრეგაციის ტენდენცია, სამწუხაროდ ბოლო წლებში ეს არის გაძლიერებული და კვლევებიც გვიჩვენებს, რომ ღარიბ და ვთქვათ ძალიან ღარიბ სოფლის და ვთქვათ ქალაქის მოსწავლეების აკადემიურ მოსწავლეებს შორის არის განსხვავება და ეს არის საკითხი, რომელიც ჩვენ ძალიან უნდა გვტკიოდეს. ასეთი დაყოფა და ასეთი სეგრეგაცია ჩვენს ქვეყანას არაფერს კარგს არ მოუტანს. იმიტომ რომ საქართველო არ არის ძალიან დიდი ქვეყანა და ნებისმიერი მარგინალიზებული ჯგუფი, ეს იქნება პრესტიჟულ სკოლაში სწავლობს ეს ბავშვი თუ სადღაც ძალიან პრობლემურ სკოლაში, ასეთი ტიპის ჯგუფები ყოველთვის ხდებიან ხოლმე თავდასხმის ობიექტები. სოციალურ ქსელებშიც მინახავს, რომ ვთქვათ, ელიტურ ჯგუფებსაც დასცინიან და გააჩნია. ანუ ჩვენ გამოყოფილი ჯგუფია და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ესეთი გამოყოფილი ჯგუფები საქართველოში არ იყოს და საბედნიეროდ ისიც უნდა ვთქვა, რომ ეს ტენდენცია უფრო შეინიშნება დედაქალაქში და საბედნიეროდ ეს ტენდენცია ასეთი სეგრეგაციის არ შეინიშნება სხვა ქალაქებში კი. და რეგიონების შედეგი მინდა ვუთხრა, რომ იმისი იმედით, რომ მისი შვილის კლასელი კარგად ისწავლის და რაღაც წარმატებას მიაღწევს და მის მძღოლად იმუშავებს, ნუ ძალიან არასერიოზული. ვიცოდი, რომ ამ საკითხზე კომენტარს გააკეთებთ, ქალბატონო თამარ. ძალიან საინტერესოდ საუბრობთ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. თამარ მოსიაშვილი, სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის მკვლევარი, ხშირად იქნება ქალების ნარატივის სტუმარი. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, რა თქმა უნდა, კომფორტულად იგრძნოთ თავი. უღრმესი მადლობა მე გიკავთ უაშვილს, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები დასვა. დღეს ქალების ნარატივში ველით მას კიდევ ცხადია მის მნიშვნელოვან ჩართულობას ჩვენი გადაცემის ფორმატში. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგველოდეთ. მორიგი აქტუალური საკითხით ბრუნდებით რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში და სხვადასხვა საკითხებს შორის, რომლებიც ქალთა შესაძლებლობების ზრდისა და ეკონომიკური გაძლიერების ხელის შემშლელ ფაქტორებად გვევლინება, აქტივების ფლობა და განკარგვა უმნიშვნელოვანეს გამოწვევას წარმოადგენს მრავალ ქვეყანაში. მათ შორის საქართველოში სწორედ გენდერული თვალსაზრისით აქტივების ფლობის თემაზე ჩაატარა კვლევა საქსტატმა და აზიის განვითარების ბანკმა, რომლის შედეგებსაც მარიამ ადამია გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში. მარიამ, მოგესალმებით. გამშვიდობისა, გვანცა გენდერის საკითხი, როგორც აღნიშნე, საქართველოში დისკუსიების ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ თემას წარმოადგენს, ზოგადად გენდერული საკითხები, რომლებიც უკავშირდება დასაქმებას, ხელფასებს, სიღარიბეს, ოჯახურ ძალადობასა და ქალთა უფლებების გაძლიერებას ყოველდღიურად განიხილება მედია საშუალებებში, მათ შორის ჩვენ მედია პლატფორმაზეც, ასევე ქვეყანაში იზრდება გენდერულ საკითხებთან დაკავშირებული აქტივები მთავრობის, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდანაც. სწორედ ქართულ საზოგადოებაში გენდერული საკითხების მიმართ მაღალმა ინტერესმა და მტკიცებულებებზე დაფუძნებული პოლიტიკის შემუშავებამ განაპირობა გენდერულად დიფერენცირებული მონაცემების საჭიროება. შესაბამისად, საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა აზიის განვითარების ბანკთან ერთად ჩაატარა პილოტური კვლევა გენდერული თვალსაზრისით აქტივების ფლობის შესახებ, რომელმაც აჩვენა, რომ მამაკაცები უფრო ხშირად ფლობენ აქტივებს ჩვენს ქვეყანაში, ვიდრე ქალბატონები. აღნიშნული კვლევა გვიჩვენებს, რომ სასოფლო დასახლებებში კაცების მიერ აქტივების ფლობა კიდევ უფრო მაღალია ქალებთან შედარებით. და აღნიშნული და ამ ფაქტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწის ფლობა დაახლოებით 2-ჯერ უფრო მეტი სიდიდით აღემატება კაცების შემთხვევაში. გარდა ამისა, შეიძლება ვთქვათ, რომ კაცებს უფრო მეტი უფლებები აქვთ თვითონ აქტივის გასხვისებასთან დაკავშირებით, ეს ეხება როგორც აქტივის გაყიდვას, ასევე მისი ანდერძით გადაცემას და უფრო მეტი ხალი არის ვიდრე კაცი, რომელთაც არ გააჩნია არანაირი უფლება თვითონ აქტივის გადაცემის, ანდერძით თუ გაყიდვის გზით.
პილოტურ კვლევაში განხორციელდა მცდელობა შეფასებული იყო გენდერული უთანასწორობები კეთილდღეობის გადანაწილებასთან მიმართებით. რიგი შეზღუდვების გამო კი ანალიზი შემოიფარგლა მხოლოდ საცხოვრისებით. დადგინდა, რომ საცხოვრისების ღირებულების უფრო დიდ ნაწილს მამაკაცები ფლობენ. ანუ განცხადებულ მფლობელობაში მთლიანი ღირებულების 51.5% ეკუთვნოდა მამაკაცებს და 48.5% ქალებს, ხოლო დოკუმენტირებულ მფლობელობაში მამაკაცების მფლობელობაში არსებული ღირებულება საცხოვრისების სახით 65.0%-ის, ხოლო ქალების შემთხვევაში 35.0%-ის დონეზე აღმოჩნდა. გარდა ამისა, კვლევის თანახმად ყველა აქტივებს შორის ფინანსური აქტივების გაცხადებული წილი ყველაზე დაბალი აღმოჩნდა. აქტივობის ფლობის შესახებ მონაცემთა შეგროვება გვეხმარება არამხოლოდ გენდერული ანალიზის მნიშვნელობის გადმოცემაში, არამედ მტკიცებულებებზე დაფუძნებული ისეთი პოლიტიკის შემუშავებაში, რომელიც გავლენას მოახდენს ინდივიდუალურ და სოციალურ კეთილდღეობაზე, ხოლო არსებული პრობლემების განაიტრალება შესაძლებელია მოხერხდეს ქალთა გაძლიერების, მდგრადი საარსებო წყაროების უზრუნველყოფისა და სიღარიბის შემცირების გზით. საბოლოოდ შეიძლება ითქვას, რომ კვლევის მიზანი იყო დაედგინათ თუ როგორ ფლობს საქართველოს მოსახლეობა სხვადასხვა სახის აქტივებს, რომლებიც საბოლოო ჯამში ქალის როლს განსაზღვრავს. ასევე რამდენად უწყობს ხელს ამ როლის გაძლიერებას და რამდენად არის ეს დაბალანსებული გენდერული თვალსაზრისით. კვლევა ერთჯერად იყო და მან დაახლოებით 3000 შინა მეურნეობა მოიცვა, სადაც ქალი და კაცი ცალ-ცალკე გამოიკითხა. რაც შეეხება გამოკითხვის პერიოდს, კვლევა 3 თვის განმავლობაში ჩატარდა 2015-16 წლების ბოლოს. ძალიან დიდი მადლობა მარიამ ადამიანს, რომელსაც მნიშვნელოვანი ინფორმაცია ცხადია მოგვაწოდა, კვლევა მნიშვნელოვანი აქცენტებით, რომელსაც საუცლებლად განვიხილავთ კიდევ მორიგ გადაცემებში, სწორედ ის ჩაშლა ჭირდება ამ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც შემდეგ მოიტანს შედეგს. და Student Job G-სა და HR Hub-ის ინიციატივითა და ორგანიზებით რეგიონული დასაქმების ფესტივალი ჩვენ გეძებთ შენ იწყება. პროექტი ხორციელდება საქართველოს უნივერსიტეტისა და ფერმერთა ასოციაციის მხარდაჭერით. უნდა აღინიშნოს პროექტზე მის ორგანიზატორებთან ანა ნავდარაშვილთან და ანი გზირიშვილთან ერთად ვსაუბრობთ, რომლებიც ასევე HR Hub-ის დამფუძნებლები არიან. ჩვენ არაერთხელ გქონია მათთან საუბარი სატელევიზიო ფორმატში და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხიც განგვიხილავს. უღმესი მადლობა გოგოებს, არაჩვეულებრივ ანებს მობრძანებისთვის. დავიწყოთ ჯერ სწორედ დასაქმებაზე საუბარი. დასაქმების ფესტივალი თვითონ სახელწოდება უკვე გულისხმობს რაღაც გრანდიოზულს, მნიშვნელოვანს და შედეგიანს. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ნებისმიერი პროექტია შედეგიანი. მე არაერთხელ მქონია თქვენს პროექტებთან შეხება და საუბარი სწორედ იმ შედეგზე, რომელიც ნამდვილად სასარგებლოა ქვეყნისთვის. ქვეყნის დასაქმებაზე და რეგიონებზე, ანი გავამახვილოთ ყურადღება, რატომ გადაწყდა და რომელ რეგიონებზე გადაწყდა სწორედ ამ არაჩვეულებრივი ფესტივალის ჩატარება. მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოწვევისთვის. აქვე დავუშვათ ჩვენ შარშან ჩავატარეთ Job Fest-ი, დასაქმების ფესტივალი ვაკის პარკში, რომელიც საკმაოდ წარმატებული იყო, ოღონდ ეს იყო მხოლოდ თბილისში. ამ წელს უკვე გადავწყვიტეთ, რომ გავსულიყავით რეგიონებში, ვინაიდან რეგიონში დასაქმება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს დამსაქმებლებთან და ისინი აღნიშნავენ, რომ ძალიან უჭირთ კადრების ადამიანური კაპიტალის მოძიება რეგიონებში. აქედან გამომდინარე, ბევრი ვიფიქრეთ, გადავწყვიტეთ ჩაგვეტარებინა ახალგაზრდების რეგიონული დასაქმების ფესტივალი ჩვენ გეძებთ შენ სახელით ისეთი შეურჩიეთ. ჩვენ გეძებთ შენ და ჩართულობა როგორია? ან უკვე გამოხმაურება თუ აქვთ ალბათ გავრცელდა ინფორმაცია იმ რეგიონებში, რომელსაც ახლა ჩამოთვლით. რა თანმიმდევრობით არის ცხადია, ესეც საინტერესოა ივლისში დაგეგმილი და შემდეგ უკვე აგვისტოსა და სექტემბერში ამ ფესტივალის ჩატარება. დიახ. უკვე რამდენიმე დღეა დაანონსდა ფესტივალის შესახებ, ეს არის რეგიონალური დასაქმების ფესტივალი ჩვენ გეძებთ შენ. ფესტივალისადმი დაინტერესება მაღალია როგორც კომპანიების მხრიდან, ასევე მოსახლეობაც დიდი მოლოდინი აქვს მოსახლეობას გველოდებიან ჩვენ. პირველი ფესტივალი გაიმართება თელავში, ნადიკვრის პარკში, სადაც შეხვდებიან დამსაქმებლები და ახალგაზრდები, დასაქმებით დაინტერესებული ადამიანები. მე მინდა გავამახვილოთ ყურადღება, ანა, სწორედ ფესტივალის მრავალფეროვნებაზე და იმ ხალისიან განწყობაზე, საქმისა და ხალისის შეთავსებაზე, რომელიც თქვენს ფესტივალზე გვხვდება. დიახ. ჩვენს ფესტივალებს, დასაქმების ფესტივალებს გამოარჩევს ხოლმე ის, რომ ეს არ არის სტანდარტული job fair-ი, როგორც ეძახიან. ეს არის ფესტივალი, რომელიც აერთიანებს საქმიან და გასართობ სახალისო გარემოს, სადაც დამსაქმებლები და ახალგაზრდები არაფორმალურ გარემოში ხვდებიან ერთმანეთს და ამის შედეგი უშუალო შეხვედრა. ეს არ არის პირველი ფესტივალი და ამის შედეგი უკვე სახეზეა. კარგია, რომ სწორედ რეგიონებზე გააკეთეთ აქცენტი. გაგრძელდება თუ არა
ეს მიმართულება და მოიცავთ თუ არა ყველა რეგიონს. რა თქმა უნდა, გაგრძელდება. კახეთის მერე ჩვენ ვეწვევით სამეგრელოს, კერძოდ ზუგდიდს 28 ივლისს დადიანების სასახლის ეზოში, ადგილიც ისეთი შევარჩიეთ. სასახლის ეზოში. თან აქვე მინდა აღვნიშნო, დრო ფესტივალის ჩატარების არის საღამო. თელავში მაგალითად 4 საათზე იქნება, აქვე ანასარო დგომსა დავამტებ 7 ივლისს იქნება შაბათს. შაბათიც ისეთი ავარჩიეთ, რომ ყველას ეცალოს და თავისუფალი დრო გქონდეს. და შესაბამისად ზუგდიდის მერე მივდივართ უკვე აჭარაში სექტემბერში და სექტემბრის დასაწყისში და სექტემბრის ბოლოს ვეწოვით იმერეთს, კერძოდ ქუთაისს. მეტი ლოდინი მოუწევს ან იმერეთს. ოდნა მეტი, თუმცა მოლოდინა დღის ეს არის მთავარი და შემდეგ უკვე განვიხილოთ ქალების ნარატივის სერიალში. მე აღნიშნე უკვე რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი შემოიფარგლება თქვენი არაჩვეულებრივი დუეტი და საქმიანი პარტნიორობა. მე მინდა სწორედ HR Hubs დაუბრუნდე და იმ განსაკუთრებულ სამიტს, რომელიც ახლახანს ჩატარდა. ანი, რას გულისხმობდა სამიტი და რა შედეგი მოიტანა? HR Business Summit-ს ესწრებოდა 300-ზე მეტი ადამიანი, ყავდა 14 სპიკერი, უმრავლესობა მათგანი იყო ადამიანური რესურსების მენეჯერი, რომლებიც საუბრობდნენ ამ სფეროში ყველაზე აქტუალურ თემებზე, ასევე იყო საგამოფენო სივრცე, სადაც კომპანიებმა წარმოადგინეს HR-ებისთვის საინტერესო სერვისები და გვქონდა ორი პანელ დისკუსია, ერთი დაეთმო პროფესიულ განათლებას და მეორეში ყავდა სხვადასხვა კომპანიის აღმასრულებელი დირექტორები. სამიტმა ჩაიარა ძალიან წარმატებით და მომავალ წელს დაერწმუნებული ვარ, დამსწრეთა რაოდენობა გაორმაგდება ისეთი დიდი აქტივობა. იყო საკმაოდ დიდი ჩართულობა, ხო? და მხოლოდ HR თანამშრომლები არ მონაწილეობდნენ სამიტში. სამიტში მონაწილეობას იღებდნენ როგორც ადამიანური რესურსების მართვის მენეჯერები, ასევე აღმასრულებელი დირექტორები, რომლებსაც უწევთ მენეჯერული გადაწყვეტილებების მიღება და მათთვის მნიშვნელოვანია ადამიანური რესურსების მართვის ისეთი საკითხების ცოდნა, რომელიც ყოველდღიურ საქმიანობაში დაეხმარებათ. ამიტომ გადახოთ საერთაშორისო მასშტაბებზე. რაც შეეხება საერთაშორისო მასშტაბებს, გვინდა რომ რეგიონული სახე მიიღოს ამ ჩვენმა ფესტივალმა და მომავალში მეზობელი ქვეყნებიდანაც შემოგვიერთდნენ და ეს იყოს მართლაც დიდი მასშტაბური ფესტივალი და საქართველოს გახდეს ადამიანური რესურსების მართვის სფეროში ძალიან წარმატებული და ესეთი დიდი ღონისძიებების ჰაბი. საგამოფენო სივრცე ახსენეთ, ან არ შემიძლია არ დაგისვათ კითხვა, ჩვენ მახსოვს დავაანონსეთ თქვენი გამოფენა, ნახატების გამოფენა, ან ასევე არაჩვეულებრივად ხატავს ეს მინდა აღნიშნო და სწორედ მისგან მივიღე პირობა, რომ აუცილებლად იქნებოდა გამოფენა ძალიან მალე. თუმცა ჯერჯერობით ანამ ეს პირობა არ შეასრულა, მოვითხოვ ამ პირობას უკვე მომდევნო შეხვედრის დროს. ცხადია ქალების ნარატივში ჩვენი ურთიერთობა გაგრძელდება არაერთის, იმდენად მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტები გაქვთ. სპორტსმენ ქალბატონ ანასთან გადავალ ამასობაში ბიზნესი, საქმე, ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს არის მნიშვნელოვანი. მე მინდა HR Hub G-ზე ვისაუბროთ, ონლაინ ჟურნალი, რომელიც ასევე სასარგებლო მიზნებს ემსახურება. რას გულისხმობს და რამდენი ხანია რაც ჩაეშვა? დაახლოებით 1 წელია, რაც აქტიურად დავიწყეთ ამ ონლაინ პორტალის სამუშაოება. ეს არის პირველი საინფორმაციო ანალიტიკური HR ონლაინ ჟურნალი. ჩვენ ვცდილობთ გავაშუქოთ სფეროში ყველაზე აქტუალური თემები, ასევე ინტერვიუების სახით, სტატიების სახით და ყველა სიახლე, რაც კი ხდება ადამიანური რესურსების სფეროში, შუქდება ჩვენთან. უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის პირველი და ამ დროისთვის ერთადერთი ჟურნალი, რომელიც ამ სფეროზე კონცენტრირდება და ეს საშუალებას მოგცემს გვაძლევს უფრო ფართოდ და კარგად სიღრმისეულად გავაშუქოთ ის საკითხები, რომელიც ადამიანური რესურსების მართვას უკავშირდება. ადამიანური რესურსების მართვაში ყავს თუ არა უამრავი ადამიანი ჩართული საქართველოს მასშტაბით და არის თუ არა ეს ერთ-ერთი ძლიერი მხარე ჩვენს პროფესიულ მიმართულებით. დიახ, მოგახსენებთ HR Hub-ი ზუსტად აერთიანებს 500-ზე მეტ HR მენეჯერს როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორში და მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ყავს ძალიან საინტერესოდ მოაზროვნა HR მენეჯერები, რომლებიც არ ვიცი, ბევრ წარმატებულ და გლობალურ საერთაშორისო კომპანიას დაემშვენებდა. ნამდვილად ეს არაჩვეულებრივი კლასიფიცირება მოახდინეთ და ეს წინადადება შეიძლება სლოგანებად ვაქციოთ. ანა, მე ასე შეგხვდებით ამიერიდან დავამშვენებთ ყველა ძალიან მნიშვნელოვან პოზიციებს. ეს არის მთავარი. რა არის საომავლო გეგმა HR Hub-ის ფარგლებში? ძალიან ბევრი რამ დავაანონსეთ უკვე სამიტია, ეს არის დასაქმების ფესტივალი, სწორედ ამას მინდა გაუსვა ხაზი, რომ ეს არის ფესტივალი. არა თქვა დასაქმების ფორუმი. დიახ, და ხალისის და საქმის შეთავსება, სწორედ რომ აი ასეთი პოზიტივით მოიზიდავს პროფესიონალებს და კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს სახელმწიფოს განვითარებას. საომავლო გეგმა უახლოესი, რომელიც შეგვიძლია დავაანონსოთ. რაც შეეხება ექსკლუზივს, ეთერის გარეთ ვსაუბრობთ. ექსკლუზივის გარეთ არ დაგტოვებ. ესე იგი, ჩვენ გეგმავთ გავაკეთოთ, შევქმნათ HR Hub Next Generation-ი, ანუ მომავალი თაობისთვის. ძალიან ხშირად გვწერენ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ HR Hub-ში გაწევრიანებისთვის საჭიროა მინიმუმ 2 წლიანი გამოცდილება
გქონდეს ადამიანს HR სფეროში და გვწერენ სტუდენტები, დამწყები ამ სფეროში, ვისაც სურვილი აქვს რომ ფეხი ნაბიჯი გადადგას პირველი და გადავწყვიტეთ რომ სწორედ მათთვის შევქმნათ HR Hub Next Generation-ი, რომლის მიზნებს და ასე შემდგომ ანუ კონცეფციაზე არ ვისაუბრებ ჯერჯერობით, თუმცა ეს აუცილებლად ქალების ნარატივის კიდევ ერთი პირობა ვიღე, უკვე ორი პირობა მაქვს მოსაწყობი. ძალიან დიდი მადლობა იმ პოზიტივისთვის, იმ მნიშვნელოვანი საქმისთვის, რომელსაც აკეთებ და იმ შედეგისთვის, რომელსაც დებთ ამ არაჩვეულებრივი პარტნიორებით. ძალიან დიდი მადლობა, მნიშვნელოვან თემებს ჩვენ ყოველთვის ვაშუქებთ და გვიამაყებათ. ხადია, ნავდარაშვილი და გზირიშვილი, ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალის ორგანიზატორები, HR Hub-ის დამფუძნებლები, სხვადასხვა რეგალიის მფლობელები, ამას ჩამოვთვლით სხვადასხვა გადაცემაში შეხვედრის დროს. ხადია, ასეთი იყო ხუთშაბათის ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით. დროებით.